David Bakradze, Germaniaši, vizitisas germanel ekspertebsa da politologebs shekhvda. Parlamentis pressamsakhuris mier gartselebul am informatsiashi araperi anatkva imaze, rom shekhodrashi Dieter Bodenits monatsileobda, romeltanat sakartvelos khelisuflebam ofitsialur doneze nebismieri formit tanamshomloba gaqvida. Parlamentis tavshdomaris Dieter Bodentan shekhodras kartuli delegatsiis shemadgelobashi mqopi deputatebi adasturebeni. Ეს ჩვეულებრივი პროტოკოლური შეხვედრის კადრები გუშინ პარლამენტის პრესამსახურმა ოფიციალურად გაავრცელა. Თუმცა ინფორმაციაში არაფერი იყო ნათქვამი, რომ დავით ბაქრაძისა და გერმანელი ექსპერტების შეხვედრას დიტერ ბოდენიც ეცრებოდა. Berlinში დავით ბაქრაძე გერმანელი ექსპერტებს და პოლიტოლოგებს შეხვდა. Kurt Georgberis ფონდში გამართული შეხვედრის დროს პარლამენტის თავმჯდომარემ საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებსა და შიდა პოლიტიკურ რეფორმებზე ისაუბრა. პარლამენტის პრესამსახური ამ ცირე ინფორმაციით შემოიფარგლა. Თუმცა არ გაუთვალისწინებია, რომ საქართველოში ეუთო სპეციალური მისიის ყოფილ ხელმძღვანელსა და გავლენიან გერმანელ ექსპერტთან საქართველოს ხელისუფლებას ოფიციალურ დონეზე თანამშრომლობა ნებისმიერი ფორმით შეზღუდული აქვს. ისავის საჯარო გამოსვლებში საქართველოს ხელისუფლებას მესამე რაიხს და ფაშისტურ გერმანიას ადარებს. Ამბობს, რომ საქართველომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა აღიაროს თავისი შეცდომები საკუთარი მტრებისა და მსხვერპლის წინაშე, როგორც ეს თავის დროზე გააკეთა ნაცისტურმა გერმანიამ. ბოდენის სიტყვების ასეთი ციტირება გააკეთა დაახლოებით ერთი თვის წინ საგარეო საქმეთა მინისტრის პირველმა მოადგილემ ნინო კალანდაძემ. დღეს უმრავლესობის წევრი გიორგი გაბაშვილი ამბობს, რომ ექსპერტებთან და მათ შორის ბოდენთან შეხვედრაზე, რომელსაც საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილიც ესწრებოდა, ბევრი მნიშვნელოვანი შეკითხვა დაისვა. ექსპერტთა ჯგუფთან შეხვედრა აბსოლუტურად ჩვეულებრივი ამბავია, იქ არიან ისეთი ადამიანები, ვთქვათ, კრიტიკულ შეკითხვას დაგისვავენ ისეთი ადამიანები, ვინცაც დეტალები დაინტერესებიან. ესე რომ ჩვეულებრივი საქმიანი შეხვედრა საექსპერტო წრეებთან. განსაკუთრებულია, ვთქვათ, აქტიურობით მათი ბოდენი არ გამოირჩეოდა, მან ერთი კითხვა დასვა წინაპირობებზე რუსულ-ქართული ურთიერთობების, რაზეც ბუნებრივია იყო პასუხი გაცემული. თვის უკან ბატონი ბოდენი გახლდათ თბილისში და საქართველოს ხელისუფლებას და შეუთანხმებლად ესტუმრა ბატონი ივანიშვილს, ამის შესახებ ისერად გაიგებდა საქართველოს ხელისუფლება, რა თქმა უნდა გაიგებდა საგარეო საქმეთა სამინისტროც და ის ვიზიტი, რომელიც შემდეგ თვეში უნდა განხორციელებულიყო, ჩაშლილი ვიზიტი. სწორედ ჩაიშალა ამიტომ. დიპლომატიური სკანდალი ასე დაიწყო. დაახლოებით ერთი თვის წინ პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა უარი განაცხადა, მიიღო მარშალისა და ბოშის ფონდების დელეგაცია, თუ მის შემადგენლობაში გერმანელი დიპლომატი დიტერ ბოდენიც იქნებოდა.